მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, მოგესალმებით და მოგიკითხავთ დიდი სიყვარულით. თქვენთან მოვედი საჯარო გაშლით. მოდით ჩაიფიქრეთ პარტნიორი და გავიგოთ თუ კი გაინტერესებთ, რა თქმა უნდა, თუ რა დროის მანძილზე გადმოდგამს თქვენსკენ კონკრეტულ ნაბიჯს. გვექნება სამ ვარიანტად. დასხედით და მოეწყვეთ, განეწყვეთ და ჩაიფიქრეთ პარტნიორი და ნახოთ თუ რა დროის მანძილზე გადმოდგამს თქვენსკენ კონკრეტულ ნაბიჯს. შეგიძლიათ ჩაიფიქროთ მეგობრებო. პირველი, მეორე, მესამე. ჩაიფიქრეთ ნებისმიერი და შეგიძლიათ ჩაიფიქროთ სამივე. ვის როგორ ჩემო ძვირფასებო, ასე რომ თუ კი ვერ მოასწარით, შეგიძლიათ დააპაუზოთ და ჩაიფიქროთ თქვენთვის სასურველი პოზიცია. მე დავიწყებ პირველით. პირველი. ვინც პირველი ჩაიფიქრეთ, ეს არის რამდენიმე დღეში. თქვენი პარტნიორი კონკრეტულ ნაბიჯებს თქვენსკენ გადმოდგამს სულ რამდენიმე დღეში. მადლობა პირველი. მეორე, ვინც ჩაიფიქრეთ მეორე. მეორეს პასუხი არის მაშინ, როდესაც ამას ნაკლებად ელოდებით. ეს შეიძლება იყოს სახლში დაბრუნების დროს, ან სამსახურში წასვლის დროს, ან დაბრუნების დროს, ან ქუჩაში ყოფნის დროს, ან ტაძარში წასვლის დროს, ან იმ დროს, როდესაც თქვენ რაღაცით ხართ დაკავებული, თუნდაც საღაციდან ბრუნდებით, ან სადღაც მიდიხართ. გამგზავრების, გადაადგილების, ან კიდევ ხო მსგავსი რაღაც სიტუაციის დროს, მაშინ, როდესაც არ ელოდებით ჩემო ძვირფასებო. მადლობა მეორეს, ეხლა კი გადავინაცვლოთ მესამეზე და ვნახოთ, რა დროის მანძილზე გადმოდგამს თქვენთვის ჩაფიქრებული ადამიანი კონკრეტულ ნაბიჯებს. თქვენი პასუხია მაისი. ესეთი იყო ჩვენი საუცფათოდ გაშლილი საჯარო გაშლა. მადლობთ ყურადღებისთვის. გელოდებით კომენტარებში.